Abi Ciro teyze. Meryem, dedem Tevzi dayı Cira. Ayak. Sa Tevzi al kart. Mai cheddar? Apa? Ha, ori peria. Eserti das kamera vali, kafu. Are. Apa kada ugot kata ugot? Ari, ari, so tan kai. Oi, ha. Sabo. Sutsu. Da kai zoom. Da kai zoom. Temu savul, savul. Aki tal tuti tuti tuti. Tu dwach kunas tu Te, tevzi modi gachrena. Warda wamo klobeti. Te, tevzi daina kha. Kio imdras mekitkheboda is ara kvia. Tsiteli tvalebi rato aktot es. Idi. Ramalevet daiches. Kesta. Yus daiches, atsade tavidan mevitebi imdres da. Ere ise majoba ro. Ere mevajoba. Can whom Heriki devot? Oh, Temo, what's that? Yes, I chose. It is carrier as a boy. I'm very young. It's not out. Need the abagate. A crari. Coveli Driab Darian. The armas of the Katak de Basan. How is Matli Tanak? Ha. Oi, oi, where are this one kind of there? Gaga, you need to go back. Ah, David, you're going, David. What's that?
Da ის, დადე დაბლადასი და მოიღეს. აუ საწყალი. აუ მეც მინდა გიო. საწყალიო და ისახის. ატრიალი, ატრიალი, ატრიალი. ოჩაღლათი მაგარი. აუ მაგარი. შენის როლი ხო თან წეღან? დე ნახე. ისი კარგად ისროლა მაგრამ რო. ძალიან ხელს ვარ უხეთ ვარ გამექცეს. დადე და ისა და გამზადებულია. აქ და იქ და ხელით აი ეს წაი დაიჭირე. აი მე როგორც მიჭიროს ეს დაიჭირე. მანახე ეს ტიპი. ერთი ტიპი, ერთი ტიპი. აი გრი, აი. რო გაისრი მე ხან. დაიჭია. სო? იდი გაისროლი. გაგინე შეიძლება მაგაც მივიდა. ანუ კი ახლა არ გამომივიდა შორს ყველა. ერთნაირად ისროლეთ. ანატრიანი. ეს წინ თულკა. ეს ხო მას ნელ-ნელა ხომ. კაი, კაი, გააჩე, დაჭიმული იყო. ნაო, მანო. აუ, კაი, ღებ ტელეფონი აბა. აიო. ა, ჩემი სიგარეტა სადა? უკან გიორგის მანქანა. ძალიან ახლოს არის და არ იქნება. იო, ახლოს არ არია, ხო? შეიძლება ახლოსც იყოს, ვერ გაიგებ. ათლიას კოკო. ხო დახტოდნენ წინათ. თუ ძახს უყურეს აძის. მეც იქით ყوار გადავიდე. ნახე რა პატარა. აი გახლოში დაიჭირე. გამოვიდე. შამაი არ არის. ჰა? რომ რა თუ? გრამული შამაი არ არის, სხვა თევზია. ეს სხვა დაჟე სხვა ჯიშზე გადავა. ამის ჭამა არ შეიძლება? როგორ არ შეიძლება? მაგას პატარა არის, ყოინდეს მე რო გადავყლაფე, გახსოვდი? ო. სუნაირნაირი ჯიშის თევზებს ვიჭერებ, გამომიყარეთ ხოლმე არ. ეხლა თუ ლოქუაბული. ოღონდ თევზი ეკნებ დავიჭირო ეხლა. ჩაი ფიქრე პირველად დაიჭირე თევზი. მაგაზე აზრი არა. ასე გენი არის თევზი. როგორა მოუგვე? დაიცა ბა ჯოხი უნდა. ეგრევე წაიქცა ხო ნათის? კი, თვითონვე განიშნებს. იყოს ყავდეს კარგა ხარ. მე кай სპეციალ მე გასწავლი მე. ნათი მეც მასწავლე რა. და დაინახე ნათი ამ როგორ დაიჭირე. ჰა? თევზი როგორ დაიჭირე ნათი? და ორი დაიჭირა? იმიტომ რომ მაგარია. ჰა? იმიტომ რომ მაგარია. მე ვერ დავიჭირე? არა. სკვიბი დავ. მზე არის. მოდი ეს შემოვატრიალოთ ადექი. უკვე დავყარეთ მარცხზე და ესე რომ კარგად დაჭიტან. და ლა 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 ვიდეოს უყურებს და ეცეღა რომ გადაუღარ გო დაიჭირა თეს ამიკოსთან მივით. კივია. კივია.
რაკევი. არა რაკევი გოქა. Тете сиқварули, тете силамайзе, ла-ла-ла-ля-ля-ля. Моведи, миқварқал, дедика. Чэнц? Ньо. Ньо. Мама киқварс, деда? Ара. Эхла се кахрамуне, вичи. Ти кахрамуно? Шинши махрамуне. Та вичи рот де, терзи. Мария, деда Теузи дайчира. Ай, хопсен. Моицаде не гакейпот. Оу, ракайзо мата, саго нуки. Хо. Давинахе, როგორ მიქონდა ის დივტივა? Тевзи уна мохста, мамико. Ну, магари. Эй, как их это? Это же вихутева на тело. Эла, ну кручев. А вот дресс ყველას какой. Ба, расакетев. Тему нахер, а? Ба. Володат პირველი თევზი დაუჭირე, ახლა მეორე იქნება. მაგარი ყოფილა თევზაო. ბამ. უუ. კაია, მაგ ზომაზე ვიჭერთ ჩვენ და იყოს. დაინქო. იყოს მე მგონი მაინც იქნება. მა, რა ცხოვრება. ეს რა. აბა. ვაი, მე არი. ვაი, ჩაბა დავაცადოთ ცოტა ხანი. ხარია, თუ ისა. შამპური მეტი არ არის. აბა. რა არის, კაცო? რა, რა. შამპურები დიჯე. თევზია. ხო? მაგრამ გაიჭდება მოარი. არა. არა და ისე იყო რა უეჭველი თევზის ის იყო. კაი ხარ. დავიჭიროთ კიდე. ხალე. Мария. Э. Ты та сиқварула. Расакетеп. Ра тадану. Ра таки вата, па. Очагнати. А, ихла уна дайчирос натия. Гачерди. Сан. Ой, ара ушас да. Эха дайчер уэчвели. აუ და რა კარგი ადგილას არის ისეთ შუაზოლში. გოგო, აი ამებს რო ყრი, მე ხო გვინდა.
ნახე როგორ დაუყრია აქეთ იქით. თავი სათამაშოები და დაიკარგება მე რა, ხო გინდა? რატო? რა იმიტომ? აბა, ხო, მოგცემდე. აჰა, კიდე ერთი დავიჭერეთ. თამაშობ ამებით. ხო. კალთაში შეიტყუპე და ის. შეიძლება. ხო. მე გადავალებ ამში. მე გადავაგდებ შენ დაიჭირე. კაი. სადა უნდა გადავაგდო? აქ ვაქნა გუნაგუს პარკი და მოდი. დე. სადა უნდა გადავაგდო? აქ დაგიდე. იქ ვაქნა გუნაგუს პარკი, წამოიქნა ჩააგდო. მოდი გაჩვენა. მოდი. წის დაყრა არ შეიძლება და მოდი. მარია, მოდიდე. ой, აქ როგორია. აი, აქ არის ნაგვის პარკი, მოდი. მიდი აქ ჩააგდე ჩემო სიყვარულო, მოდი. აქ ჩააგდე, მოდი. აი, მე მინდეს კატი. და და აკ ნა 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 ეს რა მინდიხ? დაელო და იქნები იყოს. და ნახე ქუშებია აქაც. და გამოიწე უნდა ისროლოს ჯერ, მოდი. აბამ. მოგეხმარო? კაია. ნორმალური ზომა. აუ, რამ ხელაზე ახტა აი აქ თევზი, რამდენია არა და. აბა. ჰე. დიდებს გადავღოთ. მე მიცა კალელი. ოპა. გვამას მე მგონი იყო. თევზს ჩვენ დავიჭირეთ, წაცაც ჩვენ წაცაც.
რიბაკი გაგოელი. და მოდი შენც. შენი საკარი. ამას მე მგონი ეყოფა რა. არ ეყოფა, არ ვიცი მაგის. კაიზეთ ჩავწავ. და თუნია ჩასვი? სიო მე და ნუკი მწვადით შევწვით. შეგიძლიათ მოხვიდეთ. თევზის დავიჭრე, ცოტა ხანში გავრეცხავ თევზს და შევიწვავთ მაგას. იმასვიზო. დავიჭრე რა თავარია, უკვე ეგ ნუკი როგა შენი. ეს ამა ბატუტი გაიგეთ აქ. მე გუგოს უნდა უცხოს ერთიანს. მე ამიწებ უკვე. აბაგია. შენი დიდი დიდ დონკაზე მოქცემ რო. რა? რა არის და ბეგემოტი. თან კარგი საარიო, კარგი საო. უარ გეცხუბა, გაგლა ხაგზაში. მოუნა. რანაირად აიხლა ამას. მარიამ. ბატუტიც გაჩითა მარიამმა. მოედი გასულდა ხა. წვადი იმდენი ჭამა, ისე მოეწონა. მა ჩიჩი აღარ გიდა? მეტი ჩერე. ია. ძა გაიძრა ესე. ხო, მზე არი არი აღარ კი. მეტი მოსულა. ობა. ცარა кай ამინდია, ура кайა რო არის წვიმა ხო? და მაგარი ამინდა გულ ხო ცოტაში. მას ბატოტია, მაგარი. აკაი ხო მაგრა. ნახე როგორი кай იდის. ირაკლი. ირაკლი. ეს ის თევზებია, პატარები. ხაშუნები რო იწვება. რო იძინებ ხოლმე, რატო იძინებ, რო გიძინებ, პატა იძინებ. მარიამ. შევწვათ თევზი? ფაკი გოგოელ. კაცან კაცი თუნა დაიჭირა? სამაგარი გაგხალე. შევჭვათ თევზი? გოგო დაელოდე მამიკოსთე. მატლები არ ამოსვა. ჩემი ნასროლი ანკესით რას დაიჭერთ ნახოთ. აი ეს. ჩა. დი. აი, გადაულეთ ეს ისი და. დავამაზებია. მარილი დავაყარო, მაგან აუ რა მაგრა შეიწובה ეს თევზი. მარიამა დაიჭირა? არის, მაგრამ არ უშავს. დავიდეთ სახლში? ხო. მარიამა გამოიჩინა და მიდივართ სახლში. აიღოთ ეს ზო. გაკეთე მაჩე. რა შეგწიფის და მოგაჩიურა. ხეჭებს. ოქე. დავიდეთ სახლში. აიღო დღეს. აი, მოკლედ, აი.
gosh.